სახელითა მამისათა, დაძისათა, დაწმიდისა, სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელო დანო და ზმანო, როგორც მოისმინეთ ჩამოლოცვაში, დღეს არის 6 სოფლიო კრების მონაწილე მამების და დიდმოწამე ეკატერინეს ხსენების დღე. რადგანაც 6 მკრების მამების ხსენება არის, დაიტევება წმინდა მარინეს ხსენება და მისი საკითხავები არ იქნა წაკითხული, ყველას გილოცავთ ამ მამების და დიდმოწამე მარინეს ხსენებას და მათი ლოცვა შეგეწიოთ თქვენ და სრულიად საქართველოს. დღეს კი, რადგანაც იმდენად ბევრი ხალხი არ არის და ჩვენი მრევლი გასულია ქალაქ გარეთ, ვეცდები უფრო რაღაც შინაური მიმოხილვა გავაკეთო, ბევრი დამეგროდა სათქმელი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სულიერებიდან გამომდინარეა, ჩვენ სულიერებას ეხება. ჩემი გულისტკივილი გითხრათ, საეკლესიო სწავლებიდან გამომდინარე, ალბათ დამეთანხმებით, ალბათ არ დამეთანხმებით, ეს თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ ვფიქრობ დამეთანხმებით. აი, როცა ჩვენ წელიწადის რომელიმე დროში ვიმყოფებით, განსაკუთრებით გვიჭირს ზამთარი და გვიჭირს ზაფხული. ამასთანავე ერთი ადამიანისგან მოვისმინე, არ ვიცი რამდენად სწორია, მაგრამ მე ვეთანხმები, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ვცხოვრობ, რომ ერთადერთი ქვეყანაა მსოფლიოში, სადაც ზამთარი ზამთარია, გაზაფხული გაზაფხულია, ზაფხული ზაფხულია და შემოდგომა შემოდგომა. ანუ ის კლიმატი, როგორიც უნდა იყოს ზაფხულში და სხვა წელიწადის დროებში, ზუსტად ისეა საქართველოში თურმე. იმიტომ რომ ზოგან სულ ცხელა, ზოგან სულ ცივა, ან მეტნაკლებად დარღვეულია ბალანსი. მადლობა ღმერთს, რომ ღმერთმა ამ ქვეყანაში მოგვავლინა ჩვენ. რუსები კარგად ამობენ, იმიტომ რუსეთში იცით, რომ ძალიან ცუდი კლიმატია, არც ის არის სწორი ამას რო ვიძახი, რომ უ პრიროდი ნეტ პლახოი პაგოდი, ბუნებას არ აქვს ცუდი ამინდი. ეტყობა, რომელი ხალხიც რომელ ბუნებას იმსახურებს და რომელ ამინდს, ისე მოულინა ღმერთმა. ჩვენ ხო ღმერთის განგებულებაში ვერ ჩავერებით, ამიტომაც არის, რომ ამდენი რუსი, ამდენი ურჯულო მოდის საქართველოში და ყველას უნდა ჩვენთან იცხოვროს. ჩვენ არ გაგვიკვირდება ხალხმრავლობა, უცხო ტომები საქართველოში და კერძო თბილისში ცნობილია, რომ 80 ეროვნება ცხოვრობდა და ცხოვრობს. ამ 80-ს ალბათ კიდევ ერთი 50 დაემატა. მაგრამ ჩვენ არ გვეშინია, სტუმართ მასმინძლები ვართ, არც აღრევის, არც გადარევის, არც სისხლის შერევის, იმიტომ რომ ჩვენს ვენებში, მე მგონი, არ არის მარტო ქართული სისხლი. და შეიძლება კარგიც არის, რომ მარტო ქართული სისხლი არ არის, რომ სხვაერების აღრევაც მოხდა, იმიტომ რომ ცუდი ეროვნება არ არსებობს, ყველა ეროვნება ღმერთმა შექმნა. და თქვენ თუ ამაში ეჭვგეპარებათ, გადახედეთ ჩვენი ეკლესიის ისტორიას და ზეციურ ფარველობას და იქ ნახავთ, რომ პირველი ებრაელი, მერე სომეხი, მერე სპარსი, არაბი და ასე შემდეგ. ქართველები ნაკლებად, უფრო ზეციურ საქართველოს პირველი მერცხლები ყავს არა ქართველები. თავარია, რომ ჩვენ მართლმადებლები ვიყოთ, ქართველებიც და არაქართველებიც, და ჩვენ არ გადავგვარდებით და არ გადავშენდებით. პირველი ეს არის. თორე, თუ ქართველი ხარ და იეჰოვას მოწმე ხარ და ან რომელიმე სექტის წარმომადგენელი ხარ, ამ მნიშვნელობა აქვს, თუ შენ ზეციურ საქართველოს ვერ დაემკვიდრებ, თუ ვერ ცხონდები, ვერ გადარჩები, თუ დედამიწაზე ხარ, ჩემთან ხარ და წირვაზე არ მოდიხარ, აღსარებას არ ამბობ, არ ეზიარები, ჩვენთან არს ღმერთი არ ამბობ, გიხაროდენ არ ამბობ, შობას აღდგომას წირვაზე არ მოდიხარ, რა ქართველი ხარ, რა ადამიანი ხარ საერთოდ. ასე რომ, მე არ გიქადაგებთ კოსმოპოლიტიზმს და პანეკუმენიზმს, ჯვარი მწერია, მაგრამ ჩემთვის პირველი პრიორიტეტი არის ივერიის გამწყინება მართლმადიდებლობაში, ანუ გადარჩენა მართლმადიდებლობაში. არა ქართველობით, ქართველობით ვერავინ ვერ ცხონდებით, ტყუილად დაიღლებით. ქართველი თუ არის მართლმადებელი, სომეხი თუ არის მართლმადებელი, არაბი და სპარსი და ასე შემდეგ. ასე რომ ეს ჩვენ კარგად დავიმახსოვროთ. აი, როცა დღეს ვიწყებდი წირვას, აი ძალიან ერთი მუხტი შემოვიდა ჩემში, თითქოს მეც მოწყენილი ვიყავი, ძალიან მოქმედებს ჩემზე თქვენი შემოსვლა ტაძარში. აიქ რო დგევარ ხოლმე, გიყურებთ, როგორ უხალისოდ შემოდიხართ ბევრი. მაგრამ როგორ ხალისიანად შემოდით ნანა დეიდა, ჟუჟუნა დეიდა, დღეს მაყვალა ბებია გავიცანი. თქვენ არ ვიცით, დაინახეთ თუ არა მე როგორ ჩავეხუტე ელეონორა ბებიას, როგორი მუხტი შემოვიდა ამ ქალბატონებისაგან. 80 წელს გადაცილებულია ელეონორა ბებია და მაყვალა ბებია სულოცავ დღეს პირველ ზიარებას. და ახალგაზრდები ამ დროს აი ესე იღვიძებენ უშინდელი ღამის, ასე თქვათ, ნაუმრები ფეისბუქში, სოციალურ ქსელში და ძლივს მოიზლაზნებიან, რომ ყავა დალიონ, მერე ქვევით ნაყინი მიირთვან, ცივი წყალი დალიონ.
ძალიან სამარცხვინოა ჩემო ძირფასზე. მე ძალიან გამეხარდება, როცა ელეონორა ბებიას და ნანა დეიდას ვინმე დახვდება ახალგაზრდა აქ და შემოიყვანს, ჩემთან მიეხმარება აქ შემოსვლაში და პირიქით სახე გაგიმებულს ჩავიხუტებ მათ. მაგრამ ჯერ ასეთი მაგალითები ნაკლებად გვაქვს. ხედავ, რომ ახალგაზრდები შემოდიან შუა წირვაზე ან ბოლოს და ერთმანეთს ათვარიელებენ. კი ბატონო, ერთმანეთს ათვარიელეთ, მაგრამ ჯერ აქეთ მოიხედეთ საკურთხევლისკენ, მოზღვრისკენ, გამიღიმეთ, კურთხევა აიღეთ, მომესალმეთ. მუდამეჟღანები მაინც არია, ხო? კი, კი, ზოგის მოხედვას დაჟღანვაჯობია ნამდვილად. ხო, ასეა, მე არ მიყვარს გაზვიადება და არც კახურად არავ ლაპარაკო. ასევე ძალიან ბევრი 80% მრევლისა გასულია ქალაქიდან. სანამ რამე გასასწრელი არ შეემთხვევათ, არამედ არ მომწერენ რომ დავტოვე ქალაქი, თუ საბურავი დაეშვათ ან რაღაც ხაზე იკამ გამოაგდო, მე წერენ და მირეკავ. ელემენტარული კულტურაა ჩემო ძვირფასო, რომ გადიხარ ქალაქიდან. კაი, არ არის საშუალება რომ ნახო, მაგრამ ეს ხო არსებობს ტექნიკური საშუალებანი, ხო? მომწერე, მამაო, გავდივარ, დამლოცე. მამაო, ჩამოვედი, მადლობა ღმერთს, დამლოცე. არ მინდა იმის კითხვა, მე ვისვენებ თუ არ ვისვენებ და სადავარ და როგორ ავარ. თქვენიცით რომ ჩემთვის ყველაზე კარგი დასვენება არის წირვა ლოცვა. მაგრამ მეც ხომ აქ ოჯახი შეიძლება მეც გავიდე ცოტა ხნით, მაგრამ მე რომ არ გითხრათ სად მივდივარ და რას ვაკეთებ და სადავარ, ხო არ გაგიხარდებათ? თუმცა ამასაც გამართლება აქვს, იმიტომ რომ არ გეწყიოთ ახლა რაღაც უნდა გითხრათ ცოტა მწარეთ. არავისი მოწერა აღარ არის საჭირო, სოციალურ ქსელში ყველაფერი გასაგებია. სადახართ, როგორ ახართ, მოწყენილები ხართ, ხაჭაპურის რიგში დგეხართ თუ რასაკეთებთ? როგორი გემრიელი იყო, როგორი წვიმიანი ამინდია და რა უბედურები ვართ, რომ წვიმიანი ამინდი დაგვემთხვა და ასე შემდეგ. ეს კიდე ნაკლები უბედურებაა, მაგრამ ზოგი ისეთი ფოტო იდება ჩემო ძვირფასებო, რომ ძალიან მსხვენია, რომ თქვა, რომ იმ ადამიანს ვიცნობ საერთოდ რა. თან შვილების დედები და ძალიან მეკვის. კი, მესმის, რომ ახალგაზრდა გოგონა და ბიჭი თქვა, ბუნების წიაღში იღებს სურათებს და დებს. კარგია, მიხარია, ისე ვეფერები ხომე ამ ფოტოებს ვერ წარმოვედგე, ცოტა თან გასაკუთრებით თავზე გვირილების გვირგვინი გადგათ. ეს ძალიან კარგი, ამას რაჯობია. მაგრამ ცოტა გაუფრთხილით საზოგადოებას, ძალიან ვთქვით რა. მე სხვაზე არ ამაკ ლაპარაკი, როგორ ფორმებში იღებენ ფოტოებს. თქვენ ხო ქრისტიანე მართლმადებლები ხართ? თქვენ ხო ეკლესიაში თავდაღუნულები შემოდიხართ, გრძელი კაბები გაცვიათ? იქ რა გამართება ჩემო ძვირფასებო? თუ თუი ღმერთი ვერ ხედავთ, თუ თუი ღმერთი აღარ არის, თუ თვალებს ზაფარებთ ხელს ღმერთს და ასე შემდეგ რა. აი ძალიან გამიკვირდა, მეწკინდა, იმიტომ ის როგორ ჩემ დას ისე ველაპარაკები, როგორ ჩემ შვილს ისე მეწყინება, ისე მწყინს იმ ფოტოების ნახვა, როცა ჭყალებს ნიშნულობა არ აქვს ჩემი სულიერი შვილია თუ რომელიმე სხვა მოზღვრის. ძალიან სამარცხვინოა ჩემო კარგი. აი თუ ვინმე შეჭვი გეპარება და შეკითხები გაგიჩნდებათ, გაჩვენებთ და იმ ადამიანებს არ მინდა ჯერ, მაგრამ თუ ისინი კიდე გააგზელებენ ამ ფოტოების დადებას, მე წინ დაულაგე ფახსარებაზე რომ მოვლენ და ვეტყვი რომ აეს ვინ არის. თუ შენ ხარ, წადი აქედან მაშინ, იმიტომ რომ შენ ხარ ფარისეველი და თავს იტყუებ. შენთან არ იქნება ღმერთი და დაიჯები აუცილებლად. იმათ არ დაშჯით, ვინც ახლა ისე თქვა ათეისტები არიან, ანტითეისტები არიან და წარმართები არიან. მათთან მე საქმე არ მაქვს. ისინი შეიძლება ხოლმე ჩვენზე კარგი ქრისტიანები გახდნენ, მაგრამ ადამიანს რომელსაც ვხედავ, ისეთი კდემა მოსილით არისო, თავფალებში ვერ მიყურებს, ყველაფერს კითხულობს, თავიდან ბოლომდე ესწრება წილვა ლოცვას და ეზიარება და მეરે გავიხედები და რაღაცა იოგას პოზებში არის დამდგარი და რაღაც ფეხმორთხული ზიან პლიაჟზე. მე მგონი ეს ძალიან ცუდი დასანახია ჩემო კარგებო რა. და ძალიან გთხოვთ, რომ თუ ვინმე ეს სიტყვები გეცნოთ, გადაეცით იმ ადამიანებს, რომ ასე აღარ მოიქცნენ. ეს არის ეკლესიის სირცხვილი. ეს უკვე მარტო მათი სირცხვილი არა, ეს ჩვენი სირცხვილია. და აი ამას რო ხედავენ ის ხალხი, ვინც ეკლესიურები არ არიან, იმიტომ არის რომ მე ამბობენ, რა მე რატო უნდა მოვიდე ეკლესიაში, რა განსხვავება ჩვენსა და მათ შორის? არაფერი განსხვავება არ არის. უბრალოდ ის განსხვავება, რომ ჩამოვლენ მე გარუჯულები და აი ეს და მე ახლა უკვე აღარ მინდა ახსარების თქმა, უკვე სოციალურ ქსელში მთელი სერიალი მაქვს ნანახი შენი ფოტოების. აღარ მჭირდება ახსარების თქმა. პირდაპირ მოგწერ დავლა, რომ ჩემთან აღარ მოხვიდე, ჩემო კარგო, ძალიან გთხო. აი ეს არის მეტი არაფერი. თუ შენ ამას ვერ ხვდები, ეს უკვე გასაგებია, რომ უნდა გადაიღო ფოტო და შეინახე შენ ალბომში, მაგრამ ყველას უნდა ანახე შენ ასე თქვა სიშიშულეს. რატო იცით? ფსიქიატრებმა მითხრეს, რომ ადამიანს, რომელსაც არ ცხვენია სიშიშვლის, ეს შიზოფრენიის ნიშანია. მე არავარ ავლე გზურავიშვილი.
მე არა ვარ ფსიქიატრი და ჩემი სულიერი შვილები ვერ იქნებიან ფსიქიურად აშლილი ხალხი. ვერ უკუნალებ და ვეტყვი რომ წადი ასათიანზე. მეტი არაფერი, ხა გინდა მწარეთ მიიღეთ, გინდა ტკბილად მიიღეთ, მაგრამ ეს მე მათქმევინა გარკვეულმა ადამიანებმა, რომელიც ძალიან მიყვარს. და იმედი მაქვს რომ ისინი ამას გაიგებენ და აუცილებლად გამოასწორებენ აი ამ შეცდომას, რომელიც მე ხლა როგორ ფიქრობთ, მე კი არ მიხარი ამას რომ ლაპარაკო, მაგრამ ძალიან ძალიან აღშფოთი და ძალიან არ მომწონს, იმიტომ რომ იმას ჩემი ქვია, ჩემი სულიერი შვილი ქვია. ეს ეგოისტურად არის, მაგრამ ჩემი ქვია, ჩემი ოჯახის წევრი ქვია. მე მას აღსარებას ის აღსარებას მაბარებს. მასთან ერთად ვეზიარები, ერთად ვეზიარებით, ერთი სულიერი ოჯახის წევრები ვართ. და რა გამოდის ეს, ხო, თავს ვიტყუებთ. აქედან გამომდინარე, მაპატიეთ რომ ამდენი ვილაპარაკი ამ საკითხზე. და გთხოვთ რომ ეს გაითვალისწინეთ. ჩვენ არავის არ უშლით არ დასვენებას, არც გართობას, არც ხენას. ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ თუ ქვიათ მართლმადებელი ქრისტიანები, გთხოვთ რომ ყველგან იყოთ. ისიც მინახავს, რომ აი ქალბატონი რომელიც ზღვაზე ისვენებს, როგორ მოკრძალებით აცვია და როგორ ჩვენილად ისვენებს ოჯახთან ერთად მდინარეზე და ზღვაზე და მართლა ვერაფერს ვერ მოუძებნი მას ისეც რომ თქვა რომ აი ახლა ეს რას გავს და როგორ გავს. აი თქვენ ნახეთ მათი ფოტოებს და იგივე შეგილია თქვენს გააკეთოთ. რა ვიცი, მე მგონი უნდა მეთქვა და არ გეწკინოთ თუ ამას ლაპარაკო. რაც დღეში რაც შეეხება დღევანდელ სახარებას, როგორც ყველა სახარება ძალიან იმედიანი სახარებაა, როცა ძალიან ძიმე მდგომარეობაშია ქვეყანა, როცა ლუკმა პური უკვე საშოვნელია და ყველა მამაკაცი და დედაკაცი გადიხართ სახლიდან, იმიტომ რომ რა ჩააცვათ შვილებს, რა აჭამოთ დილით შუადღისით საღამოთი, აი დღევანდელი სახარება ამის ძალიან დიდ ნუგეს გვაძლევს. წარმოიდგინეთ, რომ 5000 ადამიანი მარტო კაცებზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ ებრაელები ქალებს და ბავშვებს არ თვლიდნენ ანგარიში. 5000 თუ კაცი იყო, ნახევარი ამდენი ხო ქალი იქნებოდა და ერთი ნახევარი კიდე ბავშვი იქნებოდა, დაახლოებით 8000 კაცი თქვა. გადიან ქალაქ გარეთ, ეხლა მარშრუტკები და ტაქსების პერიოდი არ არის, არც მანქანები ყავთ, ძალიან ცხელი კლიმატია. გადიან ქალაქ გარეთ მაცხოვართან ერთად და მთელი დღე უსმენენ მაცხოვარს. წარმოვიდგინეთ, შემწუხდაო წერია, ხო? ანუ შემწუხდა რომ მოსაღამოვდა. ჩვენ 1 საათი და 2 საათი არ შეგვიძლია წირვაზე გაჩერება. დილიდან საღამომდე ხდება კურნება, ხადაგება. წარმოვიდგინეთ, ეხლა თქვენათი 100 კაცი არ იქნებით, ხო? 5000 კაცზე მეტი 7-8000 კაცი მთელი დღე უსმენს მაცხოვარს, ხდება განკურნება, ხდება სულიწმინდის გარდამოსვლა და რამხელად ეხლა ხატვარი რო იყო დავხატავდი რა. აი მე მგონი დახატულიც აქვს, ვიღაც ვიღაცებს უნიჭოთ, მაგრამ აი მართლა კარგი დასახატია, ხატიც არსებობს, ხო? აი როგორ შეიძლება რომ აი ესეთი რამე მოხდეს? წარმოუდგენელია ჩემთვის და ვერც წარმოვიდგენ, იმიტომ რომ ფანტაზიები არ მყოფნის. და უკვე რომ მაცხოვარმა დაინახა და მოციქულებმა რომ ამ ხალხს მოშივდა, მოსაღამოვდა, მოციქულები ეუბნებიან მაცხოვარს. ეს არის საინტერესო, რომ ჩვენი მარტო სულიერი დაპურება არ ხდება, თქვენ წირვის მერე ევლოგია გირიგდებათ. ევლოგია იმ პურის სახეა, სიწმინდეა, რომ თქვენ დაპურდეთ, სანამ სახლამდე მიყვალთ, სანამ დაპურდებით. ეს პირველი ეკლესია ეკლესია სულიერი პურით აპურებს ადამიანებს, რომ ქრისტეს ეუბნებიან მოციქულები, რომ მოშივდა ამ ხალხს და მოდი გავუშვათ, რომ პური იყიდონ ახლომახლო. ახლომახლო პური არ იყიდება. ძალიან გაჭირვებული მხარეა, არც პურია და არც თევზია, იმიტომ რომ უდაბნოში არია. უდაბნო ნიშნავს დაუსახლებელ ადგილს. და ქრისტე ეუბნება, რომ თქვენ მიეცით მაგათ ჭამადი. ნახეთ რა საინტერესოა. მოციქულები გაკვირვებულები არიან, ჩვენ რა უნდა ჩვენთვის არ გვეყოფა. კი აქ წამოღებული ცოტა პურის ნამტრევები, მაგრამ რა უნდა ვაჭამო, ჩვენ თვითონ არ გვეყოფა ის პური. ეს ადგილი ორ სახარებაში იკითხება. დღეს მათედან წავიკითხეთ და იკითხება იოანეში ცოტა უფრო ცოტ წერია და წერია რომ აქ არისო ერთი ბიჭი რომელსაც აქვს ორი ქირის ესე იგი ქერის პურიო და ორი თევზი და ხუთი ქერის პურიო. საკმარისიაო ქრისტე ამბობს და აი ხედავს მაღლა აკურთხებს ამ ხუთ პურს და ორ თევზს დასხავს ამ ადამიანებს 150 ესე რიგად თივაზე ბალახზე და მათი დაპურება მოხდება. და საინტერესო ის არის რომ არა მარტო დაპურება, დარჩება ნამუსრევი, ნარჩენები 12 გოდორი.
მეხლები ხვდებით ალბათ ხო ეს 5 პური და 2 თევზი შემთხვევით არ არის, არც 12 გოდორი არ არის შემთხვევით, არც ის არის შემთხვევით, რომ ქრისტე ზრუნავს ადამიანების დაკურებაზე, მაგრამ რა უნდა გულის ხმა ხოთ? თუ შენ პირველ რიგში ღმერთთან წირვაზე სახში და საერთოდ მიდიხარ, რომ სულიერი საკვები მიიღო და შენი პირველი საზრუნავი ეს არის თელი დღე რო არ ფიქრობ სხვა არაფერზე და მიიღებ ამ სულიერ საზრუნავს განიკურნები, ღმერთი საღამოს იფიქრებს შენს საკვებზე და ეტყვის თავის მოციქულებს, რომ მიეცი მაგათ ჭამადი. მაგრამ თუ შენ სულიერი საკვები არ გაინტერესებს, თუ შენ არ გინდა არანაირი საფთო, არანაირი საეკლესიო, არანაირი სახარება და არანაირი ზიარება და აღსარება, მთელი დღე კი არა, მთელი ცხოვრება რო იწანწავლო, მაინც მშიერი დარჩები და გადაავლეთ თვალი ჩვენს ქვეყანას, და არა მარტო ჩვენს ქვეყანას, მსოფლიოში უკვე კრიზისია. ეს ხელოვნური კრიზისია, ვიცი რომ უფალმა დაუშვა ეს კრიზისი, რომ ადამიანებს ენატრებოდეთ პური, იმიტომ რომ მათ სულიერი პური მოუნდეთ. ჩვენ ოდის დავიწყეთ მამაო ჩვენოს თქმა, გახსოვთ? 80-იან წლებში, როცა პურის რიგებში ვიდექით, საშინელი 90-იანელები ასე ამბობენ ხოლმე. ჩვენი შვილები დაგვწინიან ხოლმე, რომ 90-იანელები რა თავისებურები ხართო. თავისებურები კი არა, ნორმალურები როგორა ვართ, ეგ არის საინტერესო იმ პერიოდში. ჯერ იყო და 80-იან წლებში გვეუბნებოდნენ ჩვენი მშობლები, რომ შუქი გაქვთ, წყალი გაქვთ, პური გაქვთ, რა კარგად ხართ, ომი არ გინახავთ, ომიც ვნახეთ და ყველაფერი ვნახეთ. შიმშილიც და გაუბედურებას ვნახეთ. მაგრამ დღეს ეკლესიურები ვართ. დღეს ეკლესიაში ვართ, მადლობა ღმერთს აღსარებას ამბობთ და ვეზიარებით. ვითხოვთ სულიერ პურს. მამაო ჩვენოს ვამბობთ გონება გაფანტვის გარეშე. ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ ჩვენ ვიყოთ ნამდვილი ქრისტიანები. ისე ფეხი საყოლელი ქრისტიანები კი არა, ნამდვილი ქრისტიანები ეკლესიაშიც და ეკლესიის გარეთაც. და აუცილებლად, თუ ჩვენ დიდ დროს დაუთმობთ ღმერთს, უფალი ეტყვის მოციქულებს და მოციქულები, ანუ პატრიარქი, ანუ ეპისკოპოსები, ანუ სამღვდელოება, თქვენ აუცილებლად დაგეხმარებათ. აი მე მაგათ ესეთ წესი მაქვს, რომ გავიცნობ ხოლმე კარგ ექიმს, ცნობილ ექიმს, თანამდებობის პირს, ან რომელიმე ბიზნესმენს, მაშინვე ჩავიწერ მის ტელეფონს და ურეკავ მერე, რომ სამსახური მინდა ამ ადამიანისთვის, თუ შეიძლება. აი ამ ადამიანს სჭირდება მკურნალობა, თუ შეიძლება. ამ ადამიანს სჭირდება დახმარება და აი ესე ჩემი თავისთვის არა, ვაწუხებ ყოველთვის და ისინი ძალიან დიდი სიხარულით მეხმარებიან და ეხმარებიან ადამიანებს. ეს ძალიან კარგია. იმათვის სიკეთია და მათთვისაც ხანდახან არის ხოლმე, რომ აი ფიქრობ, რომ მე ახლა ღვდელი ვარ თუ ბირჟის სამსახურის უფროსი, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი ასე, იმიტომ კი არ მოდის, რომ აღსარება მითხრას, რომ სამსახური მინდა შვილისთვის ან ჩემთვის და ასე შემდეგ. ეს ძალიან დიდი შეცდომაა. მამა გიორგისთან, პატრიარქთან, ეკლესიასთან ჯერ მიდი სულიერი საკვებისთვის. მოითმინე, მოისმინე, დაპურდი, გათვი და სანამ შემწუხდება, აუცილებლად გექნება სამსახური. აუცილებლად გექნება ყველაფერი, მაგრამ არ გაქვს იმიტომ, რომ თავარს არ ეძებ, როგორც წერია მათე სახარებაში. ეძებეთ სასუფეველი ცათა და სიმართლე მისი და დანარჩენი ყოველივე მოგეცემათ. როცა ანტიქრისტე მოვა ქვეყანაზე, იცოდეთ, რომ ყველაფერი პირიქით იქნება. ის თელ მსოფლიოს დააკურებს, რა გაუჭირდება, მის ხელში იქნება ყველაფერი, ხო? ვითომ კრიზისი აღარ იქნება და ყველა ადამიანს სახში მოუტანენ წითელი ჯვრიდან პატარა ესეთ შეფუთვას, რაცა იქნება ჩინური ლობიო, ამერიკული რაღაცა გენური სიმინდი და ადამიანი უარესი ბიორობოტი გახდება, რომელიც ძალიან საშინელ მდგომარეობაში ჩადგება. ადამიანისა მას მარტო გამოსახულება ექნება. სულიც აღარ ექნება ფაქტიურად. ეს იქნება საშინელი პიროვნება, რომელიც გახდება ანტიქრისტეს მონამორჩილი. ექნება თითზე ჩიპი და ეტყვიან გაიცინე, გაიცინებს ეტყვიან, რომ დაიძინე, და ეტყვიან ქშია, შეჭამს. აი ესეთი ბიორობოტი იქნება და უკვე ბევრი დააკვირდით, უკვე ძალიან ბევრი ადამიანი ასეთი უკვე დადის. ელემენტარულად, ვინც სოციალური ქსელის მონაა და 24 საათი არ შეუულია, რომ ფეისბუქში არ შევიდეს, აი ესეთი ადამიანები იქნებიან პირველი, ასე ვთქვათ, მონები ანტიქრისტეს. იმიტომ რომ სოციალურ ქსელში გამოჩნდება ანტიქრისტე, ძალიან სიმპათიური, ძალიან განათლებული და ეტყვის, რომ აბა ვის გინდათ სამსახური, აბა ვის გინდათ პური, აბა ვის გინდათ ყველი და ყველაფერი კარგად იქნება. როგორც ბიძინა გამოჩნდა და ძალიან ბევრი ეპისკოპოსი და ღვდელი მოიხიბლა, აი ესე მოიხიბლება მთელი მსოფლიო. აი მეტომ არის სოციალური ქსელი, რომ მთელი მსოფლიო ქსელში გააბან, აი ბადეში გააბან. თუმცა იმ ქსელს ძალიან კარგი
ბევრი გააჩნდა, მე ვიხენებ იმ ქსელს ქადაგებისთვის, წმინდა ხატებისთვის და ურთიერთობისთვის. ძალიან ბევრი ახლობელი მყავს საქართველოს საზღვრებს გარეთ და მაქვს მათთან მიმოწერა ძალიან საინტერესო სულიერ საკითხებზე. იგივეს გიჩევ თქვენ, რომ ღმერთმა შექმნა სოციალური ქსელი, ღმერთმა შექმნა ინტერნეტი, ყველაფერი ღმერთმა შექმნა. ეს მაგი არ არის შემომქმედი. ეს მაქს კარგად შეუულია შექმნილის დამახინჯება. მოდა აი დაიმახსოვრეთ, რომ არც მობილური და არც ინტერნეტი არ არის შექმნილი ეშმაკის მიერ. ყველაფერი ღმერთმა შექმნა ადამიანის ხელით და გთხოვთ ადამიანებო, რომ ყველაფერი დადებითად გამოიყენეთ და ყველაფერი კარგად იქნება. ნუ შეგეშინდებათ ამისი. უბრალოდ გონიერი არსებები უნდა ვიყო და ვიცოდეთ, როდის, რა, როგორ, რამდენჯერ, ვისთან და რატომ და სად და რისთვის. ეს არის აუცილებელი ჩემო ძვირფასება. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა მოგცეთ სულიერი საკვები და სულიერი საკვების მიღების და დაგემოვნების შემდეგ თქვენ მიიღებთ აუცილებლად ხორციელ საკვებს, ხორციელ ჭერს და ხორციელ კეთილდღეობას. ღმერთმა დალოცულები და გახარებულები გამყოფოთ ჩვენთან არს ღმერთი. ამენ.